Patrman, tu ce ai făcut? Sacet a dacă șerul de când ești adăugat, cu care am avut copil, de care când s-a trebuit, dar pe respire, pe sistem, ikca. Sacet a dat Un pic unda იყოს ერთი მარტივი დათქმა, რომ სახელმწიფოს ინტერესების საწინააღმდეგოდ არანაირი ნარატივის გატარება არ შეიძლება. Როდესაც სახელმძღვანელოში ამოიკითხავ მაგალითად ფრაზას, რომ საკუთარ ტერიტორიაზე, საკუთარ რეგიონში შეყვანილი იქნა მაგალითად შეიარაღებული ძალები, ამას არ უნდა მისცე იმგვარი ინტერპრეტაცია, რაც ის გააკეთა ნაცმოძრაობის რამდენიმე ტელევიზიამ თუ სხვა asta informația, să schimbăm de drept, rom, titcos să cartelom omidaitco. Ei, aruna da abralo, să cutar cuhanas. Da aruna gamuacino, ise, să zgadoie bistvalși, rogurt să atcos Rusetis Federația, să nu ocupant să chemțipos. Roi să cunem sau brut, îmi bazerom. Sărtașorișo martsa julebis dros. Sărtașorișo martsa julebisa samartal tarmoebis dros. Cvela sitcos, cvela ganzxadebas, cvela interpretația, șeștazlebelia. Mieces, ისეთი სახე, რაც დამაზიანებელი შეიძლება იყოს ჩვენი ქვეყნისათვის, ეს ქართულმა რომელიმე მედია საშუალებამ არ უნდა გააკეთოს. Აქედან გამომდინარე, აბა რა უნდა ჩაწერილიყო, რიტორიკული კითხვა შეიძლება მხოლოდ დაისვას სახელმძღვანელოში. Რაც ეწერა მაგალითად იმ რეზოლუციაში, რომელსაც ნაცმოძრაობა მხარი დაუჭირა და რაც იყო ქვეყნის საწინააღმდეგო მოქმედება. Იქიდან გამომდინარე, რომ იქ ეწერა თითქოს ქართულმა სამხედროებმა დაიწყეს საბრძოლო მოქმედებები, რაც არის დადანაშაულება, დაბრალება საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ჯარისკაცების იმაში, რაც მათ არ ჩაუდენიათ. Ჩვენ და შევთანხმდეთ, რომ არ შეიძლება მაგალითად საკუთარ ქვეყანას და მაგალითად წინადღეებში რაც ხდებოდა და ერთი კვირა ამას ხედავთ ენერგეტიკის სამინისტროს და დააბრალო რაღაც, რაც ასევე აწყობს რუსულ მხარეს და რაც ასევე აწყობს მაგალითად კომპანია რაოიეს. Ერთი კვირის განმავლობაში ჩვენ ხედავთ ნარატივს, რომლის მიხედვითაც ქართულ უცხებას ამ შემთხვევაში, წინა შემთხვევაში ენერგეტიკის სამინისტროს ამტყუნებდნენ რუსებთან მიმართებაში. Მათთან დავასთან მიმართებაში, მაშინ როდესაც მაგალითად მაშინ იყო საუბარი 200 მილიონიან დავაზე, სამწუხაროდ დაეკისრა საქართველოს 80 მილიონის გადახდა 200 მილიონის ნაცვლად და დღეს გვაქვს მოცემულობა, რომ საქართველო და ქართული სახელმწიფო ყველაფერს ცდილობს, ყველა ინსტანციაში ცდილობს ძალების მოსინჯვას, რომ ეს დაკისრებული გადასახდელი თანხაც არ გადაიხადოს და ეს არ მოხდეს ქართველების და ქართული სახელმწიფოს ხარჯზე. Ამ შემთხვევაში საკუთარი ქვეყნის ერთ-ერთ ინსტიტუტს უცხებას განათლების სამინისტროს აბრალებენ იმას, რაც მას სახელმძღვანელოში არ ჩაუწერია. Თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ სიტყვა სიტყვით და ამის, რაც იქ წერია, ამის გადათარგმნა იმგვარად რუსულად და ოკუპანტის ენაზე, რომ თითქოს განათლების სამინისტრო და სახელმძღვანელოს ავტორი აბრალებს ომის დაწყებას საქართველოს, ეს არის ცასახა ტყუილი, რომელიც აწყობს რუსეთის ფედერაციას, ანუ ოკუპანტ ქვეყანას. Პირველი. Გავიგე. Nino. Aridzleva, pirikit, aridzleva. Tavaria, rom arts izleva, voduši pasuheb, aridzleva interpretacii sašvalebas. Rosa caris karkoli paktevi motanili, tat kveni arhit, ges piroili gamodis, ta akvehnevs informacija s rom, kanatlebi saminis rom, sakartvelos, dabral, omis, dacheba, esaris imguari interpretacija, rasac teksti არიძლება ის საშუალებასაც. Ამ დროს ერთი წამი წარმოვიდგინოთ მაგალითად ყოველთვის თქვენთვის საზოგადოებისათვის რომ ნათელი იყოს. Წარმოვიდგინეთ სამართლებრივი კამათი. Ჩვენ ხო გვაქვს სამართლებრივი დავები? Ერთი მოვიგეთ, სხვაც უნდა მოვიგოთ, იმიტომ რომ საქართველოს მართალია. Ამაში სამწუხაროდ ამას ნაცმოძრაობამ ხელი არ შეუწყო, როდესაც გადამალა ისკანდერის ნაწილები გადაჭარბების გარეშე შეიძლება ითქვას და მერე 2012 წლის მერე მოსაძიებელი გახდა ეს ყველაფერი, ანუ ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულება. ეს რუსული საქმე იყო ნაცმოძრაობის მხრიდან, მაგრამ როდესაც ერთი წამი წარმოვიდგენთ სამართლებრივი დავის დროს ვირტუალურად წარმოვიდგინოთ კამათი.
რუსულმა მხარემ რომ არგუმენტად დააყენოს ასეთი საკითხი, რომ ქართულ სახელმძღვანელოებში კიწერი ასეთი რამ, ჩვენ ხო შევეკამათებით, რომ არ წერია და თქვენ რას ამბობთ? ანუ წერია რუსულ ნარატივზე დაჯექით ისე, რომ ან ვერ იგებთ როდიში, ან არანაირი საშუალება არ არის, ან ვერ იგებთ, ან ვერ იგებთ ამას, ვის ამას აკეთებს ის მედია საშუალება, რომ მტრობს საქართველოს, ან განზრახ აკეთებს ამას. მე იმეც ვიტოვებ, რომ ამ რუსული ნარატივის გატარება არის დაუფიქრებელი მოქმედების შედეგი და არა განზრახ მტრობა. განზრახ მტრობა შეიძლება დავაბრალოთ მაგალითად მაშინდელ ხელისუფლებას და ნაცნობთ, მაგრამ არ მინდა რომ თქვენ მაგალითად პირადად დაგაბრალოთ. მე მგონია რომ თქვენ ვერ ხვდებით რას აკეთებთ. როდესაც ამბობთ რომ ინტერპრეტაციის საშუალება ეს ასენც რომ იყოს, ჯერ ერთი არ არის, ხას უსვამ, არ არის ეს ასე, მაგრამ ასე რომ იყოს, უნდა მიდიოდეთ საკუთარი ქვეყნის უწყებაში, საკუთარი ქვეყნის პოლიტიკოსებთან თუ უწყების წარმომადგენლებთან და უნდა ეუბნებოდეთ, რომ სასწრაფოდ უნდა ამოიშალოს ეს, მაგრამ ეს ასე არ არის, არ ჭირდება ამას ასეთი მოწოდება და არ უნდა აკეთებდეთ ისეთ განცხადებას, რომ ხვალ ვიღაცამ თქვას, რომ ქართული მედია საშუალებებიც კი ამას ამბობენ. ეს არის ტყუილი, რომელსაც ახმოვანებს დღეს, ახმოვანებს დღეს ნაციონალური მოძრაობის მედია საშუალებები. არა, არა, ნახეთ, შევიდეთ ამ დეტალში და ამ სიღრმეში. ორივე პასუხის შემთხვევაში შეცდომა იყო თუ არა საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე, ორივე შემთხვევაში რა პასუხიც არ უნდა გავცეთ ჩვენ ახლა ყველა მეტად და საზოგადოების თითოეულმა წევრმა, ვინც მოგვისმენს და გვისმენს, ორივე შემთხვევაში და უფრო სწორად, კიდევ უფრო ზუსტად, არცერთ შემთხვევაში, არ შეცდომის დაშვების შემთხვევაშიც კი არ იძლევა იმის თქმის საფუძველს, რაც გააკეთა მაგალითად მთავარმა არხმა, მე რაც ვნახე, რომ საქართველომ დაიწყო ომი, რომ ქართველმა სამხედრო ომი დაიწყეს, ამისი ამგვარი ინტერპრეტაციის საშუალებას ეს ჩანაწერები არ იძლევა. ამიტომ კიდე რომ იძლეოდეს მეთქი ხაზგან, მაინც არ უნდა ვილაპარაკოთ ქართველებმა ეს, მაგრამ არ იძლევა. შესაბამისად ძალიან გთხოვთ, შევთანხმდეთ რაღაც თემაზე, რომელიც გამომდინარეობს ქართული სახელმწიფო ინტერესებიდან. ერთი უდიდესი ტრაგედია იყო აგვისტოდან ორი თვის შემდეგ იმ რეზოლუციის მხარდაჭერა, სადაც ეწერა თითქოს და დადანაშაულებულები იყვნენ ქართული სამხედრო ძალები, ამაში თითქოს ქართულმა სამხედრო ძალებმა კასეტური ბომბები დაბომბეს, თითქოს სპეციალურად ვიმეორებ ამ სიტყვას, ცხინვალი, რაც იყო დადანაშაულება და დაბრალება, და ამ უკაცრავად ყველასთან მაყურებელთან პირველ რიგში სიგიჟეს ნუღა გაიმეორებთ დღეს ისეთი ჩანაწერით, რომელიც ამის ამგვარ ინტერპრეტაციის საშუალებას არ იძლევა. ეს არის თავი და ნუ დავჯდებით რუსულ ნარატივზე. რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს, ეხა რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილს, მე არ ვიცი რა ეწკინა ამ ხალხს. იქ ყველა პრეზიდენტია საუბარი ამ სახელმძღვანელოში, რაც ნახე და სხვათა შორის საერთოდ არ თვლი რომ მაინც და მაინც ეს უნდა ქონოდა ჩვენ ზეპირად ნასწავლი იქ რა იყო ჩაწერილი, იმიტომ რომ პოლიტიკოსების ცენზურას არ უნდა დაექვემდებაროს ისტორიის სახელმძღვანელოს ჩანაწერები და როგორც ჩანს ნაცმოძრაობის წარმომადგენლები დღეს ხელისუფლებაში რომ იყვნენ, მათ ცენზურას დაექვემდებარებოდა, ოღონდ საკუთარი ინტერპრეტაციით, როგორც ამ სიტყვას თავად იყენებენ, და ცენზურას არ უნდა ექვემდებარებოდეს განათლების სამინისტროს რომელიღაცა გადაწყვეტილება. მაგრამ აუცილებლად უნდა გავაკრიტიკოთ თუ იქ იქნება შეფასებები, მაგრამ როდესაც არის ფაქტები, ამ ფაქტებზე ამგვარი ინტერპრეტაციები არ უნდა მოვაყოლოთ. მე არ ვიცი რა ეწკინა თქვათ ის, რომ მეცენატად იქნა მოხსენიებული თუ ქველმოქმედად ბიძინა ივანიშვილი, რომელი არ არის მართალი, აქვე შეგიძლიათ მიპასუხოთ, რომელიმე არ არის მეცენატი არ არის და არ იყო თუ ქველმოქმედი არ იყო, თუ დემოკრატიულად არ მოხდა ხელისუფლების ცვლილება, ამას ნაცმოძრაობის წარმომადგენლებიც კი ასე ამბობენ და საკუთარ მიღწევად მიიწერენ, გასაგებია, მაგრამ დემოკრატიული ცვლილება რომ მოხდა, ეს არ არის მართალი, მეცენატი რომ იყო ბიძინა ივანიშვილი, ის არ არის მართალი, თუ ქველმოქმედი რომ იყო და არის. ნახეთ, როდესაც დავიგე. როდესაც მადლობა ამ კითხვისთვის და რატომ გიხდით ახლა მადლობას.
ჩვენ თუ ზოგადად მიდგომებით არგუმენტი რომ აღარ დარჩა, გასაგები ეს კითხვა თამამი და რომელიც 1000ჯერ ლეგიტიმურია ვიდრე რაღაც ინტერპრეტაციები და საქართველოსთვის ომის დაწყების დაბრალება, ოღონდ ისეთი ტექსტის ხარჯზე და ინტერპრეტაციით, სადაც ეს არ წერია და რომელიც ინტერპრეტაციაც ამგვარი არ შეიძლება. ეს უკვე ლეგიტიმური კითხვაა. ჯერ ხომ არ არის ადრე უახლესი ისტორიის შესახე ფაქტების მოტანა, ამაზე კი ბატონო ბევრი ვიმსჯელოთ. საფრანგეთში მაგალითად მიდგომაა რომ პანთეონში შეიძლება საერთოდ არ დაკრძალონ ადამიანი 50 წლის განმავლობაში, ვიდრე ვთქვათ ამას შესაბამის შეფასებები არ მოყვება. ეს იცით ალბათ თქვენ ხო კარგად. შეიძლება ამგვარი მიდგომა კიდევ უფრო ზუსტი და სწორი იყოს. ამაზე შეიძლება ვიკამათოთ და ვიმსჯელოთ რამდენიც გნებავთ. რომ უახლესი ისტორია ხოლო თქვათ 10-20 თუ 25 წლის თუ დამოუკიდებლობის შემდეგ შეიძლება წლების შემდეგ ფაქტების სახით იქნას შეტანილი სადღაც. ეს შეიძლება სამეჯელო და საკამათო თემა იყოს, ამას მე გიდასტურებ. მაგრამ როდესაც ფაქტებია მოტანილი, რომელი ფაქტებიც კიდევ ერთხელ დაბეჯითებით ვიმეორებ.